ბილიკს ვაკეთებ და აქ არის ჭიანჭველების ქალაქი თურმე ამ ქვების ქვეშ. ეხა გადავწყვიტე რომ ესე გავაკეთო აქეთ გზა, აი ესე. აი ესე. ეს ბილიკი ხო უკვე გავაკეთე. ეხა მინდა რომ ასე გავაკეთო. მაგრამ ეს ფილა იყო არასწორად ჩადებული რაღაც, არ მომეწონა, ამოვიღე და აქ აღმოჩნდა მთელი ქალაქი. ძალიან პატარა და სათუთი ჭიანჭველების. ამიტომ გადავწყვიტე დავაფარო ამათ, ცოდოები არიან. მოიცადეთ, დაგაფარებთ თავს ეხლა, მოიცადეთ. აღარ იციან სად წავიდნენ. სახურავი აღარ გვაქვს. ჭერი აგვხადეს, მოიცადეთ ეხლა. დაგაფარებთ ისევ. სად იყო ეს ფილა, აგერ იყო. აა ერთი ცალი ზედ არის კიდე. ო, კაი, წავედით. ოპა. ოპა. აჰა. გამომადგა ვარჯიში. ოპა. როგორ იყო კონფიგურაცია გავიხსენოთ აი ესე. ოპა. აა ბატონო. ეს თქვენი სახურავი. ცუდოები არიან. იცხოვრეთ მანდა. მე ავიტან ამ უსწორმასწორობას. ჰუ.